მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე ვარ. დღეს ვისაუბრებთ სახსრების ტკაცუნის შესახებ. ბევრი ადამიანი ტკაცუნებს თითებს, კისრის სახსრებს, წელს, მხარს, ბეჭს და არის ხოლმე კითხვები, რომ რა იწვევს ამ სახსრების ტკაცუნს, საშიშია თუ არა ორგანიზმისთვის. ამაზე ვისაუბრებთ. აი, აქ გვაქვს ძვლები, ხო? ერთი ძვალი, ორი ძვალი. აი, წარმოიდგინეთ, რომ ესაა სახსარი და ესაა სახსარი. სახსარს შორის არის სითხე. ამ სითხეს ჰქვია სინოვიალური სითხე. და ამ სინოვიალურ სითხეში არის სხვადასხვა ნივთიერებები, მათ შორის არის ნახშირორჟანგი, მათ შორის არის ჟანგბადი, აზოტი, აი ეს ნივთიერებებია. და ესენი არის აირები, რეალურად სითხეში ხსნადი აირებია, რომელიც თუ კი ამ სახსრებს დავაშორებთ ერთმანეთისგან და გავწევთ, აი ეს სივრცე გაიზრდება, სინოვიალური სივრცე გაიზრდება და ეს ჟანგბადის და ნახშირორჟანგის და აზოტის ბუშტუკები გაჩნდება. იმიტომ რომ გამოთავისუფლება, ვინაიდან წნევა დაეცემა აქ და ვაკუუმი შეიქმნება, გამოთავისუფლება ეს ჟანგბადის ბუშტუკები. შესაბამისად ეს ბუშტუკები წარმოიქმნება. როდესაც წნევა მოიხსნება, ანუ მანიპულაციას დავასრულებ თითებზე, ეს სახსრები ისევ დაუბრუნდება ძველ პოზიციას, სახსრები დაუბრუნდება ძველ პოზიციას, გასკდება ეს ბუშტუკები. რო გასკდება, აი მის ხმიანობა არის. და ეს იწვევს ზუსტად აი ამ ტკაცუნის ხმიანობას, რაც ახასიათებს სახსრების ტკაცუნს. ეს არის ერთი ახსნა, რომელიც შესაძლო ახსნა არსებობს და ყველაზე ახლოს არის რეალობასთან. და მეორე ახსნაც არის სავარაუდო, რომ შეიძლება უბრალოდ, როდესაც მანიპულირებთ ნებისმიერ სახს, მოძრაობას ვახდენთ ამ სახსრებზე, ან ძალას ვატანთ, ეს იწვევს აი ამ სინოვიალური სითხის უხეშ მოძრაობას და ეს ტკაცუნის ხმიანობა შეიძლება ამ სითხის უხეში მოძრაობის ხმიანობა იყოს. ორივე ვარიანტი შესაძლებელია. ეხლა ვისაუბროთ საშიშია თუ არა ეს ორგანიზმისთვის. ორგანიზმისთვის საშიში არ არის, მიიჩნევა უსაფრთხოდ, არის ბევრი კვლევა ჩატარებული ამ საკითხზე და არაფერი მნიშვნელოვანი სასიცოცხლო შედეგები არ ქონია ამას ატკასუნებ თუ არა ხერხს. არ აქვს დიდი მნიშვნელობა, არ იწვევს ეს ართრიტს და არაფერს არ იწვევს. უბრალოდ ხშირად არ არის სასურველი ამის გაკეთება, ვინაიდან იცით, რომ ძვლები, სასახსრე ზედაპირების სახსრები გარშემოტკნულია რბილი ქსოვილებით, ხო? და ამ რბილი ქსოვილების ტრავმა შეიძლება გამოიწვიოს დაჭიმულობა და ტკივილი ანთება, ვინც ძალიან უხეშად და ხშირად ატკაცუნებს ამ თითებს ან სახსრებს. ასეთ შემთხვევაში ჩვეულებრივ ნორმალურ შემთხვევაში არ საშიში არ არის და არც რაიმე განსაკუთრებულს არ იწვევს, ასე რომ ამ მხრივ შეგიძლიათ მშვიდად იყოთ. რაც შეეხება ხშირად სახსრების ტკაცუნი, სასურველი არ არის, როგორც გითხარით, შეიძლება გამოიწვიოს ფიზიკური ტრავმა და ეს არ არის სასურველი. ხო, როცა საუბრობთ სახსრების ტკაცუნზე, არა აქვს მნიშვნელობა ეს თითებზე საუბარი, თუ კისერზე, თუ ზურგის ხერხემალზე, ამ წელზე და ამ შემდეგ, არ აქვს მნიშვნელობა, რომელ სახსარზეა საუბარი. ერთი პრინციპი მოქმედებს ყველგან. ეს იყო რისი თქმაც მინდოდა დღევანდელ ვიდეოში. მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ და მეტი ვიდეოებისთვის მითხარით თქვენი აზრი, რაზე გინდათ ვიდეოები და ასევე გამოწერთ აუცილებლად არხი. მადლობა ყურადღებისთვის.